მოგესალმებით, ჩემოძვირფასო მეგობრებო, მცენარეების და არამხოლოდ მცენარეების მოყვარულებო, ეს ვიდეო არის თქვენთვის. ჩვენ გვაქვთებით ერთმანეთს მცენარეების მოყვარულთა არხზე ორქიდეომანია. როგორც თქვი, ეს ვიდეო არის მათ შორის მცენარეების მოყვარულთათვის და ალბათ განსაკუთრებულად საინტერესო იქნება აკვარიუმის თევზების მოყვარულთათვისაც. თქვენ ახლა ხედავთ კადრში მექანიკურ ტაიმერს. ეს არის მოწყობილობა, რომელიც დაგვეხმარება ჩვენთვის საინტერესო ობიექტს, იქნება ეს მცენარე თუ განსაკუთრებით აკვარიუმი ან შეიძლება სხვა რა, მივაწოდოთ გრაფიკულად ელექტროენერგია. ეს არის მექანიკური ტაიმერი, რომელიც გარკვეული პერიოდი დეფიციტში იყო და ვერ ხედავდი მეაქ მაღაზიებში, ეხლა უკვე გამოჩნდა თავისუფალ წვდომაშია და მინდა წარმოგიდგინოთ, რადგან საკმაოდ საინტერესო და აქტუალური ნივთია. ჯერ შევჩერდები ამ ნივთის ვიზუალურ მხარეზე, ამოვატრიალოთ. ეს არის ევრო სტანდარტის ჩანგლის მქონე ორი მრგვალი შესაერთებლით, რომელიც პირდაპირ შეიძლება შეერთდეს დენის წყაროსთან, ან შეიძლება რაღაც შუალედური მოწყობილობა ჩართოთ, მაგალითად გამანაწილებელი. ეს იქიდან გამომდინარე ჩვენ როგორ მოგვიხერხდება. ასევე საინტერესოა გვერდითა ნაწილი, შეიძლება ქონდეს მარჯვნივ ან მარცხნივ, აქ არის რეჟიმები. ეხლა გააქტიურებულია გრაფიკული რეჟიმი, საათი ჩანს, თუ გადმორთავთ მეორე მხარეს იქნება მუდმივი რეჟიმი. ანუ იქიდან გამომდინარე, რომელ რეჟიმზე გვინდა გამუშაოთ ეს მოწყობილობა, ან გრაფიკული იქნება, ან მუდმივი. და ზედა მხარე, საკმაოდ საინტერესო, მაგრამ ყველაზე მარტივზე გავჩერდები, ისევ ევრო სტანდარტის შემაერთებელი, რომელიც შეიძლება ჩართოთ პირდაპირ ელექტრომოწყობილობა, ჩვენ შემთხვევაში ნატურა, ან გამათბობელი, ან აკვარიუმის შემთხვევაში შეიძლება იყოს ასევე წყლის ფილტრი. თქვენ თვითონ გადაწყვეტეთ, რა მოწყობილობა მუშაობს გრაფიკზე, რეჟიმზე. შეიძლება პირდაპირ ელექტრომოწყობილობა ჩართოთ, შეიძლება ჩართოთ გამანაწილებელი. მე მაგალითად ესე ვამუშავებ, იმიტომ რომ ჩემ მცენარეებს ჭირდება ასე რამოდენიმე ელექტრომოწყობილობის ჩართვა და ზუსტად ანალოგიურ მოწყობილობას ვიყენებ აკვარიუმისთვისაც. კიდევ ერთი მარტივი ჩვენთვის ნაცნობი თემა, ეს არის ნატურა, რომელიც ანთია იმ შემთხვევაში, როდესაც ეს მოწყობილობა გააქტიურებულია. ანთია ხან წითლად ზოგიერთ მოწყობილობაზე, ზოგიერთ მოწყობილობაზე მწვანე. და ყველაზე საინტერესო, აი ზუსტად ეს მექანიკური რგვალი ციფერბლატი, რომელიც განსაზღვრავს ზუსტად იმ გრაფიკს, რაც ჩვენ სჭირდება. მაგრამ აი ამ გრაფიკს, აი ამ მოწყობილობას სჭირდება ზუსტად სწორი დაყენება. იმედია კადრში კარგად ჩანს პატარა კბილანები, რომლებიც განლაგებულია თელს წრეზე და ზოგიერთი კბილანა ხედავთ, რომ უფრო დაბლაა ჩაწეული, ზოგიერთი კბილანა არის ამოწეული და მრგვალი ციფერბლატი. მეგობრებო, აი ამ ყველაფერს რა თქმა უნდა მოყვება ინსტრუქცია, მაგრამ მე პირადად დამჭირდა რაღაც გარკვეული ძალის ხმევა, სანამ თავადვე არ მივაგენი ვიდეო ინსტრუქციას უცხო ენაზე და მე გადავწყვიტე, რომ ჩამეწერა ვიდეო, რომ ჩემსავით არ გეწვალათ. მოკლედ მეგობრებო, დავიწყებ რგვალი ციფრებლატიდან. ანუ კბილანები ვახსენე, აი ზოგიერთი კბილანა ჩაწეულია და ჩანს ყვითელი ზოლი, ზოგიერთი კბილანა ამოწეულია. შეიძლება ჩანდეს წითელი ზოლი, შეიძლება თვითონ ეს მოწყობილობა იყოს სხვა ფერის, მაგრამ ძირითადი პრინციპი არის ერთი და იგივე მუშაობის. ეს არის ახლა მარტივი ციფერბლატი 24 საათიანი რეჟიმის მქონე. მრგვალ ციფერბლატზე არის მოცემული ორი ისარი, მრგვალი ისარი საათის მიმართულებით და პატარა სამკუთხედი ისარი და გასაგებია, რომ აი ეს ყველაფერი უნდა დავატრიალოთ საათის მიმართულებით. არის დანაყოფები 1-დან 24-მდე, 1-დან 24-მდე დიდი დანაყოფი და არის პატარა დანაყოფი თითოეულ დიდ დანაყოფში 4 ცალი. ანუ გასაგებია, რომ ეს არის 24 საათიანი რეჟიმი და თუ ჩვენ განსაზღვრავთ 4 თანაბარ დანაყოფს 1 საათში, ანუ 1-1, აი ესე ავიღოთ მაგათად, პირველი 2, ეს არის დრო პირველიდან 2 საათამდე, 2-3, 2-დან 3 საათამდე და ასე შემდეგ 24 საათი, ხოლო თითოეულ დანაყოფში, თითოეულ საათში შედის 4 პატარა დანაყოფი. ყველაფერი ეს კავშირში არის აი ამ კბილანებთან. თუ კარგად დავაკვირდებით, აი თუ ახლა ვეცდები რომ კარგად ნახოთ, თითოეულ საათში არის 4 კბილანა მოწყობილი, ანუ თითოეული კბილანა ნიშნავს 15 წელს.
სულ მილანების რაოდენობა იქნება 24 გამრავლებული 4-ზე, ნუ რამდენიც არის და შესაბამისად ზუსტად ასე შეიძლება დროის დაყენება. Модит, მეგობრებო, ახლა შემდეგ კადრში ვეცდები გასწავლოთ, როგორ უნდა დავაყენოთ დრო. Კარგი იქნება თუ ამ ვიდეოს დაუბრუნდებით კიდევ ერთხელ, მაშინ, როდესაც უკვე აი ამ მოწყობილობას შეიძლება მე არ ვაცხელებ ბრენდს, ვერ დავასახელებ მაღაზიას, თავისუფალ წვდომაში არის, არც თუ ისე ძვირი, მაგრამ დამიჯერეთ ღირს ამ ნივთის შეძენა. როგორც თქვი, მცენარეები და აკვარიუმი აი ამ ნივთის დახმარებით მაქვს მე განათება. მაშასე, მეგობრებო, ვიწყებ. ნაბიჯ ამ მექანიკური ტაიმერის ჩართვის და დაყენების ინსტრუქციას. ნაბიჯი პირველი. ყველა კბილანა განვათავსოთ საწყის პოზიციაზე. ანუ ამ შემთხვევაში ამ მექანიკურ მოწყობილობის კბილანები უნდა ამოვწიოთ. არის ეს ტაიმერი, რომლის კბილანებიც უნდა ჩაიწიოს, მაგრამ რა კი ბაზარზე აი ეს ტაიმერი იყიდება. მე ამ ტაიმერის შესახებ საუბრობ. ანუ 24 საათიანი რეჟიმის ტაიმერი და პირველი პოზიცია არის, რომ ყველა კბილანა უნდა ამოვწიოთ ზემოთ. შეხედეთ, ყველა კბილანა ამოწეულია და არ ჩანს სტაფილოს ფერი ზოლი. დაიმახსოვროთ ხო? ნაბიჯი პირველი, ყველა კბილანა უნდა დავაყენოთ საწყის პოზიციაზე. ნაბიჯი 2, გავააქტიუროთ საათის გრაფიკული მიწოდების რეჟიმი. ანუ ეს არის მუდმივი რეჟიმი, ეს არის გრაფიკული რეჟიმი, ამიტომ ეს კბილანა უნდა ჩამოვწიოთ და გავააქტიუროთ საათების გრაფიკული მიწოდების რეჟიმი. ნაბიჯი 3. აი ეს ციფერბლატი ტრიალებს საათის ისრის მიმართულებით და ნაბიჯი 3 მდგომარეობს იმაში, რომ შევხედოთ რეალურ დროს. ეხლა მე როცა ამ ვიდეოს წერ არის 12 საათი და პატარა მწვანე ისართან დავაყენოთ რეალური დრო. ანუ გავაჩეროთ 12-თან. კონკრეტულ მრგვალ მიმდინარე დროზე დავაყენოთ. ანუ ეხლა არის 12, დღის 12 საათი და პატარა ისარი დავაყენე 12 საათს. ნაბიჯი 4 და ყველაზე საინტერესო. ჩვენ წინასწარ უნდა გქონდეს განსაზღვრული, რომელი საათიდან გვინდა რომ ჩაირთოს ელექტრომოწყობილობა, მაგალითად ნატურა, და რომელ საათზე გამოირთოს. მაგალითად, მე ჩართული მაქვს დღის 10 საათიდან ვიდრე 22 საათამდე და რას ვაკეთებ? შეხედეთ, ანუ რეალური დრო არის 12 საათი, მაგრამ ჩემი ნატურები მინდა ჩაირთოს ავტომატურად 10 საათიდან. ვიწყებ ამ კბინანების ჩაწევას. აი ასე. ასე. შეხედეთ, კბილანები ჩაწეულია და ასე 22 საათამდე ამ კბილანებს ჩავუწევ. აი უკაცრავად რომ გადაინაცვლა. თუ ანალოგიური შემთხვევა მოგივიდა თქვენს, ჯობია რომ ისევ 12 საათზე დააყენოთ და გააკონტროლოთ, რომ კბილანები იყოს ზუსტად ჩაწეული. კარგია, რომ შეცდომა მომივიდა. ნახეთ, რას გავაკეთებ. ამოვწევ კბილანებს უკან, წინა ნაბიჯს დავუბრუნდები. პირველ ნაბიჯს, უბრალოდ თუ მეორე ნაბიჯს. ყველა კბილანა ამოვწიე, 12 საათზე დავაყენე ისევ და დავიწყე 10 საათიდან კბილანების ჩაწევა. ასე. ვიდრე 22 საათამდე. შეხედეთ, 10 საათიდან ჩაწეულია და ჩანს ყვითელი ზოლი 22 საათამდე. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ გათენდება დილის დღის უბრალოდ 10 საათი, ნატურა აინთება და მოწყობილობა შედის ძალაში და უკვე მიაწვდის ჩვენთვის საინტერესო ნატურას, ელექტროენერგიას და 22 საათზე ისევ გამოირთვება. ყოველ დღე ეს მექანიკური საშუალება 10 საათზე ჩაირთვება და 22 საათზე გამოირთვება, ისე რომ ჩვენი ჩარევა დაყენებასა და გამორთვაში ფაქტიურად აღარ არის საჭირო. ფაქტიურად აღარ არის საჭირო, მაგრამ არსებობს რამოდენიმე რა პრობლემები შეიძლება წარმოიშვას აი ამ საშუალების გააქტიურებისას. ყველაზე რეალური პრობლემა არის, რომ ვერ დავაყენოთ ტაიმერი. მე მაგალითად ეს პრობლემა მქონდა, რამოდენიმეჯერ ვცადე და გამაწვალა მარტივი სიტყვებით რომ ვთქვა და მე უკვე ამ ნაბიჯ-ნაბიჯ როცა დავიწყე ტაიმერის დაყენება, გაამართლა მინდა გითხრა და დღეს ჩემი ტაიმერი მუშაობს ზუსტად ესე. მეორე პრობლემა მდგომარეობს იმაში, რომ თუ მაგალითად ელექტროენერგია გაითიშა, მაშინ შეიძლება ტაიმერი აერიოს.
ანუ ეს მუდმივად არის შეერთებული დენის წყაროში, მუდმივად მიეწოდება მოწყობილობას დენი, მაგრამ აი ამ ტაიმერის მეშვეობით აქტიურდება ან ჩაერთვება ან გამოერთვება. მაგრამ თუ დენი არ არის, გაითიშა მაგალითად, ტაიმერი დამიჯერეთ ირევა, აირევა. რამოდენიმე ჯერ აირია და მოგვიწევს უკვე რეალური დროიდან გამომდინარე ამ ყველაფრის ხელახლა დაყენება. კიდევ ერთი პრობლემა არის ის, რომ შეიძლება რაღაც ხელი შემშლელი ფაქტორი იყოს, აი მაგათად მექანიკურად მიერტყას ან გადმოვარდეს ან ვინმე შეეხოს, მაშინაც ტაიმერი ირევა. ანუ ეს ყველაფერი ჯობია, რომ ესე ხელშეუხებლად იყოს შეერთებული, ისე რომ ცივი ნიავიც კი არ მიეკაროს. და კიდევ ერთი თემა, რომელიც ასევე შეიძლება იყოს პრობლემა, მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ საინტერესოდ მუშაობს ეს ყველაფერი საათის მსვლელობის პარალელურად, აი ეს ტრიალებს და ოდნავ ხმაურობს, ძალიან ოდნავ ხმაურობს, ძალიან ძალიან ოდნავ ხმაურობს. აი ესე ტრიალებს, ფაქტურად ეს არის მოძრავი. თუ მაგალითად აღმოჩნდა, რომ რაიმე ხელი შემშლელი აი აქ ან ჩავარდა ან შეეხო, ტაიმერი ისევ გამოდის წყობრიდან, აირევა საათები და ხელახლა მოგვიწევს დაყენება. ესე ძალიან შეუმჩნევლად ყოველ 15 წუთში ერთხელ გადაადგილდება. ფაქტიურად არ გამოსცემს ხმას, მაგრამ თუ დენი გაითიშა, თუ მექანიკურად რაღაც მოხვდა, ან თუ მაგალითად რაღაცა აი აქ გაიჭედა, შეიძლება გამოიშთოს. აი ეს პრობლემები არის დაკავშირებული ტაიმერთან, მაგრამ დამიჯერეთ, საკმაოდ საინტერესო ნივთია. ღირს პრობლემების მარტივად მოგვარება, ან მარტივად მოგვარებადია. ღირს ნამდვილად, იმიტომ რომ როდესაც სახლში არ ვიმყოფები ან თუ როდესაც მავიწყდება, არ ვზრუნავ იმაზე, რომ ავტომატურად ჩაერთოს და გამოერთოს გინდა აკვარიუმში სინათლე და გინდა მცენარეებზე სინათლე. შემდეგ კატეში მე უბრალოდ გაჩვენებთ, როგორ ამ აქ ჩართული ჩემი რეალური ტაიმერი, როგორ ამ აქ ეს გააქტიურებს. აი ჩემო მეგობრებო, რეალურად ესე მუშაობს ჩემი ტაიმერი, ასე მაქვს თაროზე შემოდებული, რომ არ მოხდეს მექანიკურად რამე. ნახეთ, დაყენებულია 12 საათზე დამიყენებია. აი როგორც თქვი, 10 საათიდან იწყებს მუშაობას. შეხედეთ, მაქვს გამანაწილებელი, ისე რომ არ შეეხოს და გამანაწილებელში არის შეერთებული ორი ჩანგალი. ანუ ორის არის ერთი ნათურა, რომელიც მიერთებული მაქვს ამ ტაიმერზე და ესეც მეორე ნათურა. ნათურები, ფიტონათურები არის აუცილებელი ჩვენი მცენარეებისათვის. სხვანაირად არ გამოვა, განსაკუთრებით თუ გვაქვს სინათლის მოყვარული მცენარეები და როგორც გითხარით, არ ვიწუხებ თავს ჩართვით, გამორთვით, რადგან მექანიკური ტაიმერი ჩემს ნაცვლად ასრულებს სამუშაოს. ერთადერთი პრობლემა არის ხოლმე, უბრალოდ ერთი არა, რამოდენიმე პრობლემა არის, როდესაც ან შეხება ხდება, ან დენი ითიშება, ან რა ვიცი მე, აბსოლუტურად გაუგებარი თემაც ხდება და ხელახლა მიწევს ხოლმე ტაიმერის დაყენება. მოკლედ მეგობრებო, ეს მინდოდა მეთქვა, ესეც მეორე სტელაჟი, რომელიც ასევე ტაიმერზე მაქვს შეერთებული და მართალი გითხრათ, დავისვენე მას შემდეგ, რაც ეს ტაიმერები გავააქტიურე. შეიძინეთ, არინანებთ, დააყენეთ, სცადეთ ჩემთან ერთად. შესაძლებელია ამ ტაიმერის კიდევ უფრო რთულ რეჟიმში დაყენება და თუ გაინტერესებთ, უბრალოდ შემომეხმიანეთ და ჩავწერ შემდეგ ვიდეოსაც უფრო რთულ რეჟიმში დაყენების შესახებ. მანამდე ალბათ ჯობია, რომ დავემშვიდობოთ აი აქ, აი ამ სასარგებლო ნოტაზე დროებით.